Italiama da kartul masamar to dam solib ma urte tanam shromo bisak it khabze isa ubras finasta samministros saqamondzibo samsakhurs oficial revizite Italiis shina gasak meta samministros kriminaluri policiis tarmamadgenle bistumroben kanxuis ganixiles informatsiis gatsluisa da profesiuli urte ertobebis samartlebrebis apozulebi moitsqo valutis gaqalbebis prevensiis prezentatsiats vizitis parglebshi dagegmilia ekspertizis eronuli biuros datvaliereba შეის ფარგლებში განხილული იქნა ფულის გაყალბების წინააღმდეგ ბრძოლის სამართლებრივი ასპექტები, ინფორმაციის გაცვლისა და დამუშავების სხვადასხვა საშუალებები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ მიმართულებით მუშაობისათვის. აღსანიშნავი არის, რომ საგამოძიებო სამსახური დიდი ხანია თანამშრომლობს იტალიის სხვადასხვა სამართალდამცავ სტრუქტურებთან, კერძოდ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, ფინანსურ გვარდიასთან და ასევე ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებთან. გამომდინარე იქიდა, რომ ზოგადად ოლაფთან ძალიან დიდი ხნის თანამშრომლობა გვაკავშირებს და შემდეგ უკვე ასოცირების შესახებ შეთანხმების ფარგლებში ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი აღნიშნული ორგანიზაცია ეს ვიზიტი დიდ მნიშვნელობას ატარებს სამომავლო პერსპექტივების თვალსაზრისით და ასევე ევროინტეგრაციის პროცესის გაძლიერების კუთხითაც.